25 წლის განმავლობაში ეხც აქტიური მოთხოვნა იყო მოსახლეობის ყველა ხელისუფლების მიმართ ეს გაკეთებულიყო. ჯან ჩვენ ვინაიდან და რადგანაც დიდი მოთხოვნა იყო შევეცადეთ და წლევანდელ წელს რეგიონული განვითარების ფონდის მეშვეობით ვაკეთებთ. ანუ გზის სიგრძე არის 600 მეტრი, დაახლოებით 9.5 მილიონი ჯდება, ანუ ამ გზის გაკეთება. არის ორფენიანი გზა, როგორც ცენტრალური გზა, შესაბამისად, ანუ ამ გზის დაგების შემდგომ ფაქტიურად მე-19 მიკრორაიონში, ანუ ეს დატვირთული გზები, ქუჩები, რომელიც არის განვითარე მოსახლეობის, ძალიან დიდი მოთხოვნა იყო, რომ გაკეთებულიყო ეს მოდებადის ქუჩის გაგრძელება და როგორც ხედავთ, იგება ასფალტი, ახალი გზა კეთება მთლიანად, აქ არაზროს არ ყოფილა ბეტონის საფარი და მოსახლეობას ძალიან დადებითად შეხვდა, განიტვირთება ის ცენტრალური გზა.